საქართველოში დემოკრატიის ხარისხის აღწერისას ხშირად აღნიშნავენ, რომ ის ჰიბრიდული რეჟიმია. რას ნიშნავს ჰიბრიდული რეჟიმი? ჰიბრიდული რეჟიმი არის ისეთი პოლიტიკური მოწყობა, რომელიც შეიცავს როგორც დემოკრატიის, ისე ავტორიტარიზმის ელემენტებს. მაგალითად, ქვეყანაში ტარდება რეგულარულად მეტნაკლებად თავისუფალი არჩევნები, რაც დემოკრატიის ნიშანია, თუმცა ოპოზიციური პარტიები და მედია ექვემდებარებიან მართველი ძალის მხრიდან შევიწროებასა და დევნას, რაც ავტორიტარიზმის ნიშანია. ასევე ქვეყანაში ფუნქციონირებენ ძირითადი პოლიტიკური ინსტიტუტები, მაგალითად სასამართლო და საკანონმდებლო ორგანო, თუმცა ისინი მოწყვლადი არიან მართველი ძალის პოლიტიკური ინტერესების მიმართ და მათ მიმართ საზოგადოებრივი ნდობა შედარებით დაბალია. აღსანიშნავია, რომ ჰიბრიდული რეჟიმების ერთ-ერთი მთავარი თვისება მათი არასტაბილურობა, რაც იმას ნიშნავს, რომ ისინი შეიძლება განვითარდნენ როგორც დემოკრატიის, ისე ავტორიტარიზმის მიმართულებით. Freedom House-ის 2024 წლის ანგარიშის მიხედვით საქართველო სწორედ ისეთი ჰიბრიდული რეჟიმების რიცხვს მიეკუთვნება, რომელიც ავტორიტარიზმის მიმართულებით ვითარდება. ამ დასკვნის გაკეთების საშუალებას იძლევა 2019-2023 წლებში ქვეყანაში დემოკრატიის ხარისხის გაუარესება, რაც მათ შორის გამოიხატება მშვიდობიანი დემონსტრაციების დარბევაში, სამოქალაქო საზოგადოების, მედიისა და პოლიტიკური ოპონენტების უფლებების შეზღუდვაში და ჩავარდნილ სასამართლო რეფორმაში. რუსული კანონის მიღების შემთხვევაში საქართველოს ავტორიტარიზმისკენ სვლა კიდევ უფრო შეუქცევადი გახდება, რადგან კანონი შეუძლებელს გახდის სამოქალაქო საზოგადოების ნორმალურ ფუნქციონირებას, ხოლო ხელისუფლება კიდევ უფრო მარტივად და თამამად გააგრძელებს ადამიანის უფლების დარღვევას და პოლიტიკური ინსტიტუტების მიტაცებას. ამიტომ არა რუსულ კანონს.